ერთი ყველაზე სასტიკი ვნება ეხა ახალგაზრდებთან არის სიძვის ვნება, პირდაპირ უნდა ითქვას. ხო და რამდენს უთქვამს რომ მოსულა, აი ვთქვათ ყოფილა რაღაც დაცემები, რაღაც გადახრები ეს აი გრძნობს, აი რა შავი აურა როგორ ბატონდება მასში. აი დაძაბულობის შეგრძნება ის რომ უფალი რაღაცნაირად თითქოს ტოვებსო, ხელი არაფერ არ ემართება, ანუ სულ შეგრძნება ღმერთს რამდენად არ მოსწონს ამ ვნებით აღთქმინებული ადამიანი. ეხა სხვა არის რომ ყველას ებრძვის ეს ვნება და ბევრჯერ ახალგაზრდა ცხვირს წაიმტვრევს, მაგრამ სხვა არის კიდე უფალი რო აგრძნობინებს ამას, მე ესე ვიტყოდი. და აი არ შემიძლია არ ვთქვა რომ იგივე აი როცა ლაპარაკია იმ სექსუალურ გადახრებზე, უმცირესობაზე რა, ვისაც დაკვირვებული თვალი აქვს და ვინც ჭკვიანია, ეს ხვდება რამდენად არ მოსწონს ღმერთს, კიდევ ვიმეორებ, ამ ვნების გახელება და განსაკუთრებით უკვე წრეგადასული შემთხვევები და იგივე სოდომის.